ეს მაკარონები შემოკარგებო დღეს დამხვდა მაგიდაზე, როცა გავიღვიძე. ნახეთ რა საყვარელია ანდრიას კაუფოვში უყიდია. ეს არის პისტასი, ეს არის კაკაოსი, ეს არის მარწყვის და ეს ვერ დავადგინე ჯერ. მირტილო აწერია, მაგრამ რისი არ ვიცი. ნახეთ რა საყვარელია, იცის რომ ძალიან მიყვარს მაკარონები და თვითონაც ძალიან უყვარს. და რა საყვარლოთ არის შეფუთული. ალდი და ლიდლ სუპერმარკეტში სიყიდება მაკარონები, მაგრამ ასე ცალ-ცალკე ფერებში არა. იქ რამოდენიმე ფერებია ერთად შერეული ერთ შეფუთვაში. და ესენი ძალიან საყვარლებია. ნახეთ. ძალიან საყვარლებია. ეგეთ ახ მინდა რომ ეს გავხსნა. ნახოთ როგორი იქნება. ასეთია შიგნიდან. რა კარგი სუნი აქვს. რა გემრიელია. ძალიან გემრიელია. მაგრამ რისია მაინც ვერ ხვდები. ეს ჩემი ახალი ქურთუკია, რომელიც ანდრიასმა მიყიდა დაბადების დღესთან დაკავშირებით მაჩუკა. და დღეს ისე ცივა გარეთ მინდა რომ აი ეს სწორედ ეს ქურთუკი ჩავიცვა. სამწუხაროდ ფერს ისე არ გადმოსცემს ახლა ჩემი ტელეფონი როგორიც არის. აი რაღაც როგორ გითხრათ. შაბიაბნის ფერია. ზეზე კიდე უფრო ღია და სამწუხაროდ არ ჩანს ისეთი როგორიც უნდა იყოს. ახლა ჩავიცმევ და გაჩვენებთ. მოკლედ ასე გამოიყურება ჩაცმულზე. არ ვიცი ახლა როგორ ხედავთ, მაგრამ ძალიან ლამაზი ქურთუკია. ძალიან ლამაზი. გამარჯობა ყველას, ჩემო კარგებო, როგორ ახართ? დღეს 4 ოქტომბერია, ჩემი დაბადების დღე. ძალიან მიხარია, როგორც იცით, წელს კიდევ განსაკუთრებით მიხარია რატომღაც. საღამოს 6 საათია და დღეს ისეთი განსაკუთრებული არაფერი გაგვიკეთებია მე და ანდრეას, მაგრამ ეხლა გვინდა რომ ქართულ რესტორანში სავახშმოდ წავიდეთ და უნდა ჩავიდეთ მეტროში. ეხლა ვართ კონში შილდერ გასესე. აქ არის თავარი სავაჭრო ცენტრი და სხვადასხვა მაღაზიები და ჩემი საყვარელი ტიკემექსიც აქვეა. ძალიან ლამაზად უკრავენ. მოკლედ მეტროც აქ არის, აი როგორც ხედავთ, U სადაც აწერია, U-ბან ნიშნავს გერმანულად მეტროს და ეხლა ჩავალთ მეტროში და მივდივართ ქართულ რესტორანში, როგორც გითხარით. ანდრიასი იქმნებოდა. ძალიან მიხარია. მოკლედ დროებით. თქვენც თან წაგიყვანთ რა თქმა უნდა და იმედია რომ იქ გადახებას შევძლებ. აბა დროებით. ბატრიჯანი ნიქსით ჯათთან ერთად ნახეთ რა ლამაზად და რა გემრიელად გამოიყურება.
გამოვედით რესტორან მასპინძელოდან. აიცი, ნორმალური იყო რა. კარგი იყო, კარგი ატმოსფეროა, მაგრამ უფრო რესტორან, კაფე ბარის პონჩია გაკეთებული. ეხლა შუქნიშანზე უნდა გადავიდეთ და დანარჩენი მერე. მოკლედ, შემოკარგებო. ვისიც მია? ეხლა გამოვედით და ნუ მივდივართ უკვე სახლში. უკვე საღამოა კელში. კარგი იყო კაფე ბარ მასპინძელოში. მაგრამ აი როგორც საქართველოსში ვართ მაგალითად კარგ რესტორანში მირთმევას მიჩვეული რომ აი ხაჭაპური რო პირში იძნება და აი ნიგზიანი ბადრიჯანი რო რაღაც განსაკუთრებული გემო აქვს ასე სამწუხაროდ არისო. არ მინდა ეხა რო გავაკრიტიკო და რაღაცა სადაც პირველად ვიყავით და ისა, მაგრამ აი ხაჭაპურის ცომი იყო ძალიან გამომშრალი. და ყველი საერთოდ არ იყო შიგნით, აი გაიარა და გაიპარაო, რომ იტყვიან ისე იყო. რა გავაკეთო? Ну, Андреас мам цვადი შეუკვეთა, цვადი მოეწონა. Ва цვადი гути, но ну, цვაც მოყვებოდა პომესი кетчуპით, კარგი იყო. Салати იყო პატარა. ხის ჯამში გაკეთებული, იყო ძალიან ციცაკიანი. კარგად, აი აჯიკი შეზავებული მე მივირთვი, მაგრამ ანდრიას ესე მწარეს არ ჭამს, ну კარგი იყო. იყო ცოტა მწვანე ტყემალი, მოყვებოდა მწვაც და ვასვანოხ და ბადრიჯანი. ბადრიჯანში რაღაც სუნელები დამაკლდა. ცუდი არისო და ოთხი პატარა მჭადი. ცუდი არისო, მაგრამ აი ვაუ, გადავირიე, თქო არისო და მომკალი. უბრალოდ მონატრებულზე, რა თქმა უნდა, თითქმის ყველაფერი მივირთვით. მაგრამ ეს ის არ არის რომ აი რო თქვა რომ ვაუ კიდე მოვალ როგორ მომეწონა რაღაც ესეთი რა. მოგეთ ახლა მეტროთი მივდივართ სახლში. მოდი გამოგვრთავთ ახლა რადგან მეტროში შევდივარ. მაინც გვაყოფილი ვარ მე დღევანდელი ჩემი დაბადების დღით რომ მოვდიოდით. მეგონა რომ ამ ქურთუკში დამცხადა, ფიქრობდი რომ ძალიან თბილი იყო, მაგრამ უკვე ისე ცივა დილით და საღამოს ისე ცივა რომ ეხა ძალიან კმაყოფილი ვარ რომ ეს ქურთუკი მაცვია. ნახე ქარი როგორ უპერავს. დაბადების დღეს მომაკიდან. დიდი მადლობა მან შაც. ესე ჩემი დაბადების დღის პატარა ტორტი, რომელიც ძრუშამ მოიტანა. ესე ჩემი შემოდგომის დეკორაცია, ნახეთ რა საყვარელია. მოკლედ, შემოკარგებო. ეხლა მოვედი ჩვენ სახლში, დაბრუნდით ქართული რესტორნიდან და ეხლა გვინდა რომ ჩემი დაბადების დღის პატარა ტორტი მივირთვათ. აი ეს ნახეთ. სპეციალურად პატარას ყიდულობ ხოლმე, არ ყიდულობ ძალიან დიდს, რადგან არ გვინდა ამდენი ტკბილი. და ეხლა გვინდა რომ აი ეს დესერტად დავაყოლოთ და ესე ჩემი დაბადების დღის დასასრული. რა გემრიელია. დუნაუველებსაც გიყვართ. ჩემი საყვარელი ნამცხვარი არის ალუბლით. ძალიან მაგარია. გემრიელად მირთვით. ძალიან მაგარია. აი ძალიან ძალიან გემრიელია. მოკლედ, ძალიან ნორმალური დაბადების დღე იყო. როგორც იცით, ვიყავით მხოლოდ საჭმელად ქართულ რესტორანში და ახლა საკმაოდ დაღლილები მოვედით სახლში. მე კი აქ მინდა დაგემშვიდობოთ და ყველას
ვისაც დღეს ჰქონდათ დაბადების დღე, თუ მომდევნო დღეებში გაქვთ, გისურვებთ აზრიანად და ლამაზად თქვენი დაბადების დღის გატარებას, ისე როგორც თქვენს გულს გაეხარდება. მე კი აქ დაგემშვიდობებით დღეისათვის. ყველანი ძალიან მიყვარხართ. თქვენი მაკა, დროებით. კარგად.